Пориакес маყურებლისათვის ცნობილია, რომ ჩვენი გადამღები ჯგუფი საღდგომო წმინდა მიწაზე იმყოფებოდა. წინა გამოშვებაში კვირიაკეს მაყურებელს პირდებოდით, რომ დღევანდელ გადაცემაში მოგითხრობდით გეთსემანიის ბაღისა და თაბორის მთის შესახებ. თუმცა მას შემდეგ, რაც გასულ კვირას იერუსალიმის ჯვრის მონასტერთან მდებარე შოთა რუსთაველის სახელობის ქუჩაზე რუსთაველის ბარელიეფი დააზიანეს, გადაწყვიტეთ დღევანდელი გამოშვების თემა შეგვეცვალა და გვესაუბრა ქართველთა შესახებ წმინდა მიწაზე. მაშასე, დღეს მოგითხრობთ იერუსალიმში ჯვრის მონასტრის შესახებ, წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის და წმინდა გიორგის საფლავის შესახებ ქალაქ ლოდში და ჩვენი სტუმრობის შესახებ ქართულ სავანეში, რომელშიც ორი მონაზონი, დედა ევგენია და დედა სალომე სახლობენ. თითქმის ყველა გამოცემაში, რომელიც წმინდა მიწის, წმინდა ადგილებსა და ისტორიულ წარსულს ეხება, უდიდესი თავი ქართველთა ღვაწლს ეთმობა. ქართველები წმინდა მიწაზე ჯერ კიდევ მეოთხე საუკუნეში გამოჩნდნენ, მაგრამ განსაკუთრებულ სიძლიერესა და პატივს მათ დაახლოებით მე-11 საუკუნისათვის მიაღწიეს, როცა ბერების დიდი საძმო იერუსალიმის ჯვრის მონასტერში დასახლდა. მე-11 და მე-15 საუკუნის ჩათვლით ეს საძმო ძალიან გაძლიერდა, როგორც რიცხობრივად, ასევე მატერიალურად. ქართველები იძენდნენ მიწებს, სახლდებოდნენ არაერთ მონასტერში. იერუსალიმში მამლუქთა მმართველობის ხანაში კი ისინი პრაქტიკულად ერთადერთი ქრისტიანული საძმო იყო, რომელსაც ჰქონდა საშუალება ემოქმედა თავისუფლად. ამ პერიოდში ქართულთა მფლობელობაში იყო თვით გოლგოთაც. თუმცა მე-15 საუკუნიდან, რაც საქართველოში კიდევ უფრო დამძიმდა პოლიტიკური სიტუაცია, ქართულ სასულიერო პირთა მდგომარეობა წმინდა მიწაზე ნელ-ნელა უფრო ქართულდა. საქართველოს სახელმწიფოს აღარ ჰქონდა საშუალება მატერიალურად დახმარებოდა იერუსალიმში მცხოვრებ ბერებს. ამიტომ ნელ-ნელა ჯვრის მონასტრის საძმოში უამრავი ვალი დაგროვდა. კრედიტორები კი, როგორც წესი, საბერძნეთის საპატრიარქოს წარმომადგენლები იყვნენ. ამიტომ დროთა განმავლობაში ჯვრის მონასტერი ვალების სანაცვლოდ საბერძნეთის საპატრიარქოს ხელში გადავიდა. ეს დაახლოებით მე-18 საუკუნის ბოლოსათვის მოხდა. ცოტა რამ თავად ჯვრის მონასტრის შესახებ. მონასტერი აგებულია ძველი იერუსალიმის ერთ-ერთ ნაწილში, რომელსაც ჯვრის დაბლობი ეწოდება. ვარაუდობენ, რომ მონასტერი დაახლოებით მე-6 საუკუნეშია დაარსებული. რადგანაც ჩვენამდე მოღწეული მე-11 საუკუნის მონასტრის შენობის ქვემოთ აღმოჩენილია მე-6 საუკუნის მოზაიკური იატაკი. მონასტრის დღევანდელი არქიტექტურული სახე ზუსტად ისეთია, როგორიც მე-11 საუკუნეში იყო. იგი ქართველი ბერების მიერ არის აღდგენილი. მე-11 საუკუნისათვის ჯვრის მონასტერში ასზე მეტი ქართველი ბერი ცხოვრობდა. აღსანიშნავია, რომ ამათგან უმეტესობა იყვნენ მეცნიერები, მხატვრები, ხატმწერები. ამიტომაც დღესდღეობით ჯვრის მონასტრის ბიბლიოთეკაში დაცულია არაერთი ქართული ხელნაწერი, რომელთა ხილვის საშუალებაც ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს. სამწუხაროდ ბერძენი სასულიერო პირები შეეცადნენ წაეშალათ კვალი მონასტრის ქართული წარმომავლობისა. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ტაძარში მოხვედრილთ, გვაქვს საშუალება. ვიხილოთ არაჩვეულებრივი ფრესკები, რომელთაც ქართული წარწერები ამშვენებს. და რაც მთავარია, შოთა რუსთაველის ფრესკა.
რომელიც ყველა სხვა ფრესკიდან განსხვავებით შემინულია, რადგანაც მოგეხსენებათ რამდენიმე წლის წინ მისი გადაფხეკაცადეს და შემდეგ თანამედროვე ხატმწერებმა აღადგინეს. ჯვრის მონასტრის უმთავრეს სიწმინდეს წარმოადგენს იმ ჯვრის ნაწილი, რომელზეც მაცხოვარი იყო გაკრული. მოგეხსენებათ, ეს ჯვარი სწორედ იმ ხისაგან გამოითავა, რომელიც ლოტმა დარგო. ამ ფრესკაზე სწორედ ლოტი გახლავთ გამოსახული, რომელიც ხეს რწყავს. ჩვენ ახლა სწორედ იმ ადგილას ვიმყოფებით, სადაც მარმარილოს ფილის ქვეშ ჯვრის ნაწილია შენახული. თუ ამ ფილას ოდნავ წამოწევ, საშუალება გაქვს ხელით შეეხო ჯვრის ნაწილს. უმშვენიერესი და ძალიან შთამბეჭდავია ჯვრის მონასტრის ეზოც, მაგრამ გარდა ეზოსი კვირაკეს გადამღებმა ჯგუფმა მონასტრის უკანა თითქმის მიტოვებულ ნაწილში აღმოაჩინა ის, რაც ფიქრობთ ქართველებისათვის განსაკუთრებით საინტერესოა. მეცამეტე საუკუნით დათარიღებული მონასტრის სატრაპეზო და სატრაპეზოსთან არსებული დიდი სამზარეულო. ის, რომ მეცამეტე საუკუნეში აქ ნამდვილად ქართველი ბერები ცხოვრობდნენ, უდავოა. იქნება მაგიდასთან, სხვა ძმებთან ერთად შოთა რუსთაველიც იჯდა. დღეს მონასტრის ეს ნაწილი პრაქტიკულად მიტოვებულია. იგი არ წარმოადგენს ტურისტთა ინტერესს, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ვინაიდან ჯვრის მონასტრის მესვეურნი ქართველ მომლოცველებს არც თუ ისე სტუმართ მოყრულად ხვდებიან, ჩვენს გადამღებ ჯგუფს მონასტრისთან თუნდაც მიტოვებულ ნაწილში ფარულად მოუწია შესვლა, რადგანაც ფიქრობთ, ეს კადრები ქართველი მაყურებლისათვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჯვრის მონასტერი პრაქტიკულად ერთადერთი მონასტერი გახლავთ, რომელიც ისრაელისა და პალესტინის ტერიტორიაზე მუსულმანთა გაბატონების შემდეგ არ დანგრეულა და არ გადამწვარა. ამის მიზეზი ქართულთა სიძლიერე გახლდათ. მონასტრის დიდ და მშვენიერ ეზოში ამ პატარა კარიბჭით შევდივართ, რომელშიც შესვლისას აუცილებლად უნდა მოიხარო. ამბობენ, რომ ეს კარიბჭე ქართველებმა დაახლოებით მეცამეტე საუკუნეში ააგეს, იმისათვის, რომ იქ მისულ მუსულმანს არ ქონოდა საშუალება მონასტრის ეზოში ცხენზე ამხედრებული შესულიყო. 1857 წლიდან ბერძენ პატრიარქ კირილეს მიერ
ძვის მონასტერში თეოლოგიური სკოლა ჩამოყალიბდა. მონასტრის ერთ-ერთ დერეფაში გამოფენილი სასულიერო პირთა ეს სამოსი სწორედ იმ პერიოდში მოღვაწე მამებს ეკუთვნით. ეს კი ბერძენ მამათა კუთვნილი რელიგიური დანიშნულების ატრიბუტები გახლავთ. დრუს მონასტრის ეზოში არის ერთი არაჩვეულებრივი ხეც, რომლის ნაყოფი ტურმე სასწაულმოქმედია და უშვილო ოჯახებს შვილიერებით აჯილდოვებს. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ მისი გადაღება ვერ მოახერხეთ, რადგან როდესაც მონასტრის წინამძღვარმა ქართულ დასტუმრობის შესახებ შეიტყო, სასწრაფოდ გაიძულა მონასტრის ტერიტორია დაგვეტოვებინა. ტაძარი, რომლის შესახებაც ეხლა მოგითხრობთ, შესაძლოა პირდაპირ მნიშვნელობით არ არის დაკავშირებული ქართულთა მოღვაწეობასთან წმინდა მიწაზე, მაგრამ აქ ქართულთათვის უძვირფასესი წმინდანის, წმინდა გიორგის საფლავია. ამიტომაც ჯგუფი, რომელთან ერთადაც წმინდა მიწაზე ჩავფრინდით, აეროპორტიდან პირდაპირ ქალაქ ლოდში, წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში მივიდა. სხვათა შორის ეს ამ ჯგუფის ტრადიცია გახლავთ. ყოველწლიურად წმინდა მიწაზე ჩამოსვლისთანავე ისინი ქართულთა მფარველი წმინდანის, წმინდა გიორგის საფლავზე მიდიან, რათა აქ ილოცონ და წმინდა მიწის მშვიდობიანად მოლოცვა შეევედრონ წმინდანს. ცოტა რამ თავად ამ ქალაქის შესახებ. ქალაქი ლოდი იერუსალიმიდან 6 კილომეტრის მანძილზე მდებარეობს. რომაულ პერიოდში მას დიოსპილისი ეწოდებოდა. სწორედ ამ ქალაქში, როგორც ამბობენ მოციქულმა პეტრემ, განკურნა ენეოსი. მეხუთე საუკუნიდან ქრისტიანი მომლოცველები დაიარებიან ამ ადგილას, რათა თაყვანისცენ წმინდა გიორგის საფლავს. მეათე საუკუნეში ეკლესიაც და საფლავის ტერიტორიაც მუსულმანებმა გადაწვეს. მე-12 საუკუნეში იმავე ადგილას ჯვაროსნებმა ეკლესია ააგეს, მაგრამ მათი სახელმწიფოს დაცემის შემდეგ მუსულმანებმა ეს ადგილი კვლავ მეჩეთად აქციეს. 1873 წელს ბერძნულმა საპატრიარქომ გამოისყიდა მეჩეთის ის ტერიტორია, სადაც წმინდა გიორგის საფლავი იყო, და 20 წლის შემდეგ აქ ტაძარიც ააგო. დღეს ძველი მეჩეთი და წმინდა გიორგის ტაძარი ერთი და იგივე ეზოში მდებარეობს. აღსანიშნავია, რომ წმინდა გიორგის ტაძრისა და იქვე მდებარე მონასტრის ბერძენი წინამძღვარი ქართულთა მიმართ განსაკუთრებული პატივისცემით არის განსჯვალული. თუმცა წელს მომლოცველთა ჯგუფს მან წმინდა გიორგის წმინდა ნაწილებთან შეხების საშუალება ვერ მისცა, რადგან ეს, როგორც თავად აგვიხსნა, რამდენიმე თვის წინ ერთ-ერთი მართლმადიდებლური ქვეყნიდან ჩასულმა მომლოცველთა ჯგუფმა წმინდა ნაწილების მოპარვა სცადა. ამიტომაც წინამძღვარმა გადაწყვიტა წმინდა ნაწილები მხოლოდ გიორგობის დღესასწაულზე გამოაბრძანოს. თუმცა რასაკვირველია, ყველა ჩვენგანს ჰქონდა საშუალება თავად მიახლებოდა და გაეკეთებინა ის ჯაჭვი, რომლითაც წმინდანი ჰყავდათ დაბმული.
გამოკიბეებს კი ქვემოთ აკლდამისკენ ჩავყავართ, სადაც წმინდა გიორგის საფლავია. საფლავი მირონ მდინარე გახლავთ, თუმცა როგორც ამბობენ, საფლავზე მირონი განსაკუთრებით მას შემდეგ იმატებს, რაც მასთან მიახლების ბედნიერება ქართველ მომლოცველებს აქვთ. ჩვენს მომლოცველთა ჯგუფს ჰქონდა საშუალება დასწრებოდა წმინდანის საფლავთან ქართველი სასულიერო პირების მიერ გადახლულ პარაგლის. კვირიაკეს გადამღებ ჯგუფს ჰქონდა საშუალება შტუმრად წვეოდა იერუსალიმში მცხოვრებ ქართველ მონაზვნებს, დედა ევგენიასა და დედა სალომეს. მათი სახლი, რომელსაც ქართული სავანე ეწოდება, იერუსალიმის ერთ მშვენიერ და მყუდრო უბანში მდებარეობს. ეს არის ჩვენი ასეთი სავანე, ქართული დედათა სავანე, წმინდა ილია და ენუქის სახელობის დედათა სავანე, რომელიც 2007 წელს დაარსდა. და აი ჯერჯერობით ორნი ვართ, დედა სალომე და მე, და ლოცულობთ და აი ვევედრებით უფალს, რომ ღმერთმა მოიხილოს ჩვენზე, გამთლიანოს საქართველო ჩვენი პატრიარქისთვის, ყველა ყოველი ქართველისთვის და ყველა თქვენგანისთვის და მიცვალებულების თვითონ მთელ მსოფლიოში, რომ მშვიდობა იყოს და სუფევდეს. სხვათაშორის სახლის ბაღიდან ხედი ერთ ხევზე გადის, რომელშიც როგორც ამბობენ, ფილიპე მოციქულმა სასწაული მოახდინა და დავრდომილი განკურნა. მომლოცველთა ის ჯგუფი, რომელსაც ქალბატონი ციცოგე მაზაშვილი ხელმძღვანელობს, ყოველ წელს ტრადიციულად სტუმრობს ქართველ მონაზვნებს. ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ ქალბატონ ციცო და შეგაძლებინოთ უფალმა ყოველივე, რასაც შესთხოვთ, ყველაფერი შეგისრულოთ საქართველოს გაერთიანებისთვის გამწყინებელ. იერუსალიმში მცხოვრებმა მონაზვნებმა კვირიაკეს მაყურებელს და მთელ საქართველოს ჩვენი ეთერით უდიდესი სიყვარული და ლოცვა-კურთხევა შემოუთვალა. ერთმა დაგმოცა დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მადლი წაგიღოთ საქართველოში დიდი. ერთმა დაგმოცა. ჩვენი მოგზაურობა კი წმინდა მიწაზე გრძელდება და მომავალ გადაცემაში აუცილებლად მოგითხრობთ დაპირებული გეთსემანიის ბაღის, ელიონის და თაბორის მთის შესახებ.